ვლადიმერ ბედუკაძე დანის მერვე საპყრობილე შემოათავსეს ციხის სკანდალური ვიდეო კადრების ავტორი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ღამის პირველ საათზე დაარტყავეს. ის საქართველოში სტამბულის რეისით დაბრუნდა. შეხსენებთ, მისი დაპატიმრების უწყებაც რაცამული იყო და აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობაც არ შეფარდებული. ვლადიმერ ბედუკაძე გამოძიებასთან თანამშრომლობისთვის მზადა. მისი ადვოკატები სასამართლოს აღმკვეთი ღონისძიების შეცვლის შუამდგომლობით მიმართავს. შეხსენებთ, ციხის ყოფილ თანამშრომელს პატიმრებისადმი არაადამიანურ და ღირსების შემლახავ მოპყრობაში ედება ბრალი. შვიდ ვითარებაში ჩაიარა ყველაფერმა, შემდგომში ნივთების გადაცემა ოჯახის წევრებზე და მეტი არაფერი, განწყობა აქვს მას. მინდა გითხრათ, საბრძოლო, კარგი გაგებით, ის მზად არის, ითანამშრომლობს ბრალდების მხარესთან, მის ეს ჩვენება. და შემდგომში განვითარებულ მოვლენებს უკვე ერთად ნახავთ ყველა. მეც ვერ დაინიშნება სასამართლო. ვერ გეტყვით ახლა ამას, ალბათ შევიტყობთ იმის შემდეგ, რაც ბრალდების მხარესთან გვექნება შეხება. ყოველ შემთხვევაში ჯერ საგამოძიებო მოქმედებები მიდის, იცით, რომ ძალიან დიდი საქმეა მოცულობით და ჯერჯერობით მიმდინარეობს გამოძიება. დასაკითხია ძალიან ბევრი. იცით რა, ძალიან ბევრი მოხლები იყო, ჩვენ ცოტა დაგვიანებით ავედით და სიმართლე გითხრათ, ამ ეტაპზე ეს ნაკლებად მაღელვებს, მთავარია რომ მშვიდობით ჩამოვიდა და დანარჩეს გეტყვით უახლოეს დღეებში. იყო ისევ ის მოხლები, რაც წაყენებული ჰქონდა მას სექტემბრის თვეში. ანუ ჯერ კიდევ ძველი ხელისუფლების პირობებში, ახალი არაფერი არ არის, აქედან გამომდინარე უფრო ცლად გეტყვით მოგვიანებით. არ ყოფილიყო შიგნით ის გადმომცეს ნივთები გადმომცეს არ ყოფილიყო.